Upro konkretulat sakutar saarchevno programaze fraktsia Khristian Demokratebis tamshdomare Georgi Akhlediani saobrebs batono Georgi mogesalmebit. Mogesalmebit indo mivesalmebit kves maqureblas. Didi madloba imis sashvalebis motsebistvis ro visaobro dges pirdapir etershi. Batono Georgi, tkvenma partiam saarchevno programa daiqo Kutaisidan. Ratom Imretis dedekhalaki ratom daiqet programa Kutaisidan da upro konkretulat ro misaobrot tkvens programaze tu sheizra. Diaq დღეს პრაქტიკულად ქრისტიან დემოკრატიულმა მოძრაობამ საარჩევნო კამპანია დაიწყო ოფიციალურად. Მაგრამ აი ყოველგვარი ოფიციალურობის გარეშე რო ვისაუბროთ, ჩვენ ეს კამპანია დავიწყეთ 4 წლის წინ, ზუსტად მეორე დღეს მას შემდეგ, რაც დასრულდა 4 წლის წინ საპარლამენტო არჩევნები. Და ვერც ერთი ადამიანი ვერ მეტყვის მე საქართველოში, რომ ერთი დღე მაინც არსებობდა ამ 4 წლის განმავლობაში, როცა ქრისტიან დემოკრატები ამ მოძრაობის ლიდერები ყოველ დღე არ ვიყავით ჩვენს ხალხთან სოფელში, ქალაქში, მთაში, ბარში. იმიტომ რომ ჩვენ ყველაზე დიდ ენერგიებს, ყველაზე დიდ ძალას ვიღებთ სწორედ ჩვენი ამომრჩევლისგან, ჩვენი მოქალაქეებისგან, იმ ადამიანებთან ერთად, ვისთანაც ერთად უკვე ძალიან მალე ჩვენ სამშობლოს ახალ დროებას დავიწყებთ. Kutaisi ჩვენ არ შეგვირჩევია შემთხვევით. Kutaisi ძალიან კონკრეტულად შეგნებულად შევარჩიეთ აი ამ ბრძოლის დასაწყებად, რადგან ამ ქალაქში ყველაზე კარგად ესმით თუ რას ნიშნავს ქრისტიანულ ტრადიციულ ღირებულებებზე დაფუძნებული ოჯახი და აი ამ ოჯახების მრავალფეროვნებით შექმნილი ბედნიერი საქართველო. ბატონო გიორგი, უფრო კონკრეტულად პროგრამაზეც რო ვისაუბროთ, რომ მოვასწროთ, დრო არ გვაქვს უბრალოდ ამდე. რა თქმა უნდა, ჩვენ საუბრობ ძალიან კონკრეტულად და საუბრობ ჩვენი მოქალაქეებისათვის ძალიან გასაგებენაზე. ჩვენ არ ვისაუბრებით ადამიანებს იმით, რომ იცით რა, გადავამრავლებთ ახლა 4 წელიწადზე ჩვენ 10 მილიარდიან ბიუჯეტს და ვილაპარაკებთ 40 მილიარდით. არ ვსაუბრობთ იმაზე, რომ მე ახლა ჯიბიდან ამოვიღებ მილიარდებს და დავხარჯავ, ან კიდე კაციშვილი როგორ გაიგებს, საიდან იხარჯება და საიდან არის დანაპირები მილიარდიანი. ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან კონკრეტულად. ჩვენ ვსაუბრობთ იმ დოლარზე და იმ ბიუჯეტზე, რომელიც ჩვენს ქვეყანას აქვს. ჩვენ ვამბობთ, რომ 2013 წლის ბოლოსთვის ყველანაირი რესურსი არსებობს ჩვენს ქვეყანაში, რომ ბიუჯეტი 10 მილიარდამდე გაიზარდოს. აი ეს 10 მილიარდიანი ბიუჯეტი რომ განაწილდება ქრისტიან დემოკრატიული პრიორიტეტების მიხედვით, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენს ქვეყანაში მცხოვრები ყველა თაობის ოჯახში, ყველა თაობისთვის შევაკეთილ დღეობა. ეს არის ჩვენი შვილებისათვის განათლების უზრუნველყოფა. ეს არის ჩვენი მშობლებისათვის დასაქმების უზრუნველყოფა, რომ მათ ხვალინდელი დღის არასოდეს ეშინოდეთ. და ეს არის ჩვენს ოჯახებში მყოფი ხანდაზმულების, პენსიონერების, ჩვენი ბებიების და ბაბუების დაფასება. აი ეს არის ბრძოლა და შრომა ყოველდღიურად საქართველოს ყველა თაობისათვის. ბატონო გიორგი, წინა საარჩევნოდ გუძლია იმ დოვლათის, რომელიც ქვეყანაში არის. უბრალოდ ამას ჭირდება ჭკვიანურად და სწორი პრიორიტეტებით განაწილება იმ დოვლათისა, რომელიც ქვეყანაში არის და ის იქნება გასაგები ყველასათვის და ის იქნება ქრისტიან დემოკრატიული მიდგომა. ბატონო გიორგი, წინა საარჩევნოდ ყველა პოლიტიკური ძალა იძლევა დაპირებებს. რა არის იმის გარანტი, რომ საბოლოო ჯამში ამომრჩეველი მოწყვებული არ დარჩება? Diyak, ჩვენ მაგას უკვე სამწუხაროდ შეჩვეულები ვართ, იმიტომ რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში მას შემდეგ, რაც დღევანდელ ხელისუფლებას თითქმის 10 წელიწადია ქვეყანა ანდო ქართველმა ერმა, მოისმინა მილიონი დაპირება. ხან სამუშაო ადგილებზე, მოისმინა დაპირება სიღარიბის გარეშე ცხოვრებაზე. დღე და საბოლოო ჯამში სამწუხაროდ სარგებელი მიიღო. ბატონო გიორგი, მოკლედ, ჩვენ დრო გვეწურება. არამედ ვის პირდებოდა, იმან მიიღო სარგებელი. დაპირება არაფერ შუაში არ არის. დღეს არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ კონკრეტულად საუბრობთ, როგორ დავხარჯავთ იმ ბიუჯეტს, როგორი პრიორიტეტებით გავანაწილებთ და როგორი სარგებლებს ამას საქართველოში მცხოვრები თითოეული ოჯახი, სადაც შევაკეთილ დღეობა და მათი ერთობლიობა შექმნის ბედნიერ საქართველოს. მე უნდა დაგემშვიდობოთ ქრისტიან დემოკრატები მოსული პოლიტიკაში. მე უნდა დაგემშვიდობოთ.